x უდრის 1 წრით, ეს არის x უდრის -2-ს და ეს x უდრის 1-ს. ამ წრფებით. ახლა ქვემოდან შემოსაზღვრულია y უდრის 0 წრფე, რომელია? აი ეს გახლავთ. y უდრის 0 წრფეს, ზემოდან არის y უდრის 2-ს, ანუ -x კვადრატს + 2. აი ეს არე უნდა დავში. -x კვადრატს + 2, ეს არის პარაბოლა, რომელიც y უდრის x კვადრატი, -x კვადრატი რა არის? პარაბოლა, რომელსაც შტოები აქვს ქვემოთ, ხო? დიახ. სათავეზე გადის და ქვემოთ აქვს და 2 ეს +2 2 ერთეულით არის გადაჩოჩებული. აი, ჩვენი პარაბოლა. ნახეთ? რომელიც სადკვეთს 1 წუთით, აბა 1 წერტილში. გადაკვეთის წერტილები უნდა ვიპოვოთ 1 წერტილში, როცა x უდრის 1, მაშინ 1-ის მინუს, აქ მინუსი ხო აქვს? ესე იგი 2 + 1 1. კვეთს აი ამ არეში. ნახეთ? y-იც 1-ია, x-იც 1-ია, აი ასე კვეთს. და მე მარცხენა მხრიდან მე მინდა -2-თან გადაკვეთა, ხო? როცა x უდრის -2-ს. -2-ის კვადრატი არის 4, ესე იგი y იქნება -4-ს + 2, ანუ -2. -2 წერტილში გადაკვეთს ისინი ერთმანეთს. იზედმეც მოვშლი ახლა. -2 წერტილში გადაკვეთს ის ამ ღერძს, აი. და აქეთ გრძელდება ასე. ეს გრძელდება. ანუ არე, რომლითაც არის d არე რა ყოფილა, იცით? ესე იგი, ქვემოდან ამით, მარცხნიდან ამით არის, მარჯვნიდან ამით არის, ქვემოდან ზემოდან. აი ეს არე ყოფილა d არე. ნახეთ, დავშტრიხავებ. ეს არის y უდრის 2-ს -x კვადრატი წირი. კვეთა სულ აღარ მაინტერესებდა ის. ეს არის x უდრის 1 წირი. ეს არის მოიცა, ხო, მარცხნიდან 1 წუთით არა. ამით და აი ეს არე და ეს არე იქნება კიდევ. ხედავთ? ამ წირით ეს არეც დაიშტრიხა. გავიგეთ რას გეუბნება? და კიდევ დაიშტრიხა აი ეს არე. ანუ ჩვენ საინტეგრო არე ყოფილა არა მარტო ეს, არამედ აი ეს 2 ერთად, 2-ის გაერთიანება. ამას თუ d-ს დავარხმევ და იმას d2-ს, საინტეგრო არი იქნება d1-ის გაერთიანება d2. გავიგეთ? და რომ იპოვო 2 ინტეგრალი, ისა ინტეგრალი ამ d არეზე, რომელიც d1-ის და d2-ის გაერთიანებას წარმოადგენს, ჯერ უნდა იპოვო ინტეგრალი d1-ზე და დაუმატო ინტეგრალი d2-ზე. ამ თვისებებსაც ვისწავლით. უბრალოდ არის დაშტრიხავს გხავს აქ. გასაგებია? დიახ. ხო, ეხლა ინტეგრების რიგის შეცვლას გთხოვთ და ეს ინტეგრების რიგის შეცვლა არე თუ არ დავშტრიხეთ, ისე ვერ გავაკეთებთ, ამიტომ მოგცემთ ამასაც, ეს ამის მაგალითსაც გავაკეთოთ ერთი და დანარჩენს მერე გაუგებრები გააქვთ დავალებაში. რამდენიმე მაქვს. ხო, რამდენი წუთი გვაქვს ჩვენ? აი 1 წუთი და არის, აი ნახეთ 1 წუთით რას ნიშნავს ინტეგრების არის თუ მართკუთხედია განს ესა ჩვეულებრივი მართკუთხედია საზღვრები. ნახეთ ახლა 1 წუთით ინტეგრალი. მე გითხარით თქვენ რომ ამას არსებითი მნიშვნელობა არა აქვს, რომელსაც აი ეს არე იქნება ინტეგრალი 0-დან 4-მდე dx ინტეგრალი -3-დან 1-მდე fx პირდაპირ შეგვიძლია გადავანაცვლო. ნახეთ? ესე იგი ჯერ აქ x-ით იყო ინტეგრება და მერე y-ით. აქ პირიქით ჯერ y-ით განვიხილე, იმიტომ რომ ზოგჯერ ეს უფრო მარტივი ინტეგრალია, ვიდრე მეორე. ამ პირიქით მარცხენა მხარე უფრო მარტივია, ვიდრე მარჯვენა მხარე. გაიგეთ რაში გვჭირდება ეს საზღვრების შეცვლა. ამიტომ ინტეგრებას ასე განიხილავთ. ეხლა მე ეს ყველაზე მარტივია და ამაზე არ ვჩერდები. ეხლა განვიხილოთ, ნახეთ ასეთი 1/7-ის ვთქვათ პირველი. ნახეთ, მარტივად მინდა გაიგოთ და ამიტომ ჯერ მარტივებს ვეუბნებ. dx ინტეგრალი x კუბიდან x კვადრატამდე.
ნახეთ ამისთვის რა უნდა ქნათ fx-y dy ხო dy კი ესე იგი ნახეთ y-ის საზღვრები არის აქ x კუბსა და x კვადრატს შორის არის მოთავსებული x-ი მოთავსებულია 0-სა და 1 შორის ეხლა არის დააკვირდით 0-დან 1-მდე სადღაც აქ არის 1 აი ეს მონაკვეთია რიცხვები სადაც არის წრფე არის ყოველთვის და y უდრის ზემოდან არის x კვადრატით სადღაც ასეთი იმდრო ერთ-ერთი შვედს ეს არის y უდრის x კვადრატი და ქვემოთან y უდრის x კუბი აი ეს არის თუდად ხაზავ მაგრამ y უდრის x კუბი ნახეთ y რომელი არე ორივე სათავეზე გაიგეს აი ეს არეა ჩვენი და აი ეს არეა ჩვენი საძიებელი არის. ახლა გვეუბნება, ნახეთ, შეცვალეთ საზღვრებიო. y-ით ასე ერთი ინტეგრალი ტიპოვება, მაგრამ ახლა შევცვალოთ საზღვრები. x-ი რა სადარა შორის არის მოთავსებული? ნახეთ. x-ი ახალი მე მინდა რომ არა y-ი უკაცრავ. y-ი y ქვემოდან რით არის შემოსაზღვრული და ანუ ინტეგრალი dy მინდა და ინტეგრალი fxy dx. ეხლა y-ით რო შემოვსაზღვროთ პირველი ქვედა საზღვარი. ანუ y უდრის რა ფუნქცია უნდა იყოს? x-ი უდრის რაღაცას, ანუ x ჩვენ ხო გქონდა y უდრის x კვადრატ ფუნქციები და y უდრის x კუბი. ეხლა x-ი რას უდრის? ეს უნდა განსაზღვროთ აქა. x-ი აქედან რას უდრის? პლუს მინუს ფესვი y-დან არ უდრის? დიახ. და x-ი რას უდრის? კუბური ფესვი y-დან. ამიტომ ჩვენ უნდა განვიხილოთ საზღვრები x-ის არის 0-1 და x-ი უდრის მინუს ფესვი y კვადრატი თუ არის ჩვენს არეში დააკვირდით აბა x-ის უარყოფითი შემთხვევა გვაქვს ახლა y რაც ანუ აქ დადებითი ფესვი იქნება მხოლოდ თუმცა ამოხსნით კი ორივე ფესვი აქვს მაგრამ ჩვენს არეში უარყოფითი შემთხვევა არ განიხილება ამიტომ ქვემოდან არის შემოსაზღვრული x კუბით ანუ კუბური ფესვი y-ით და ზემოდან იქნება კვადრატული ფესვი y-ით გავიგეთ აი ეს საზღვრების შეცვლა ასე ანუ პირდაპირ გადმოტანა არ ხდება გაიგეთ რისი თქმა მინდა დიახ ეს რო აწიოდა აქით გადმოიტანო ეს გადმოიტანო ასე არ იქნება სწორი ინტეგრალი გავიგეთ ამას ნიშნავს საზღვრების შეცვლა ასე გააკეთებთ ამ მაგალითებს ეხლა აი ასეთი დავალებები გექნებათ 1-1-დან ოღონდ წიგნი არის აი მეორე წიგნი. ეს წიგნი წეგან აქამდე რასაც ვიხილავდით ის აღარ. ის პრაქტიკულში აღარ გვჭირდება ანალიზში. მესამე ნაწილია, ამას ქვია ჯერადი ინტეგრალები. აი ესეთი წიგნია, შეხედეთ? იგივე ასეთი სახეა, ოღონდ სათაურად აქვს ჯერადი ინტეგრალები, წკრივები და კომპლექსური ცვადის ფუნქციები. სილაბუსშიც გააქვთ ეს, მაგრამ დაგიგიდეთ. მომდევნო ნაწილია ერთ-ერთი ჯერადი ინტეგრალები, აი ეს საკითხებია აქა, წკრივები და კომპლექსური ცვადის ფუნქციები. ამას მოიცავს ეს წიგნი. ამის ელექტრონული ვერსიაც გააქვთ თქვენ. უნდა გქონდეთ. თუ არ გაქვთ, ან საიტზე შედით და თუ ვერ იპოვით, მეც მომძებნი და გადმოვიდეთ. თეორია არის, პრაქტიკულები არ აქვს. თეორიაც ამაშია და პრაქტიკა. პორტალზე რაც გვიდევს, იქ პრაქტიკულის ნაწილი არ დევს. ანუ მხოლოდ რომელში? SPM-ზე გვაქვს ამ წიგნის ელექტრონული ვერსია, მაგრამ
იქ მხოლოდ თეორია. ამის ორივეს ერთად არ განთავსდება მაინც ფოსტაზე თუ გამოგზავნით, თორე ეს იმდენად დიდია, რომ ამას ვერ იმასვიზამთ, რა ქვია. და თქვენ გინდათ რომ პრაქტიკული არ გაქვთ? დიახ. ამას იმ PDF-ში პრაქტიკული არ ახლავს, ხო? არა. ინტერესოა რა. ან თუ გვაქვთ გამოგზავნეთ პოსტას. უი, არ დამავიწყდეს, ხო, ეხა მაგი თუ მაქვს, ერთი წუთი. კაი, მოვძებნი, ოღონდ მომწერეთ, კარგი რო არ გადამავიწყდეს, რომ დავალება. თუ არა და სურათს გადაუღებ და ისე არ მახსოვს, ეხა შარშან როგორ ვარგებლები. არ მახსენდება და თუ ვერ ისავქენი, სურათს გადაუღებ და იმ სურათებს ჩაგიგდებ დავალების სურათებს. გასაგებია, ჩათვლით. 1-10-ის ჩათვლით. ეს 2-3 სურათს ჩაგინ განვიხილე, როგორც ნახე მოკლედ. ექსტრემუმის პირობები ნიშნავს ამ წიგნში იგულისხმება, რომ კონკრეტულად მინიმუმს ან მაქსიმუმს გთხოვს. თუმცა ექსტრემუმები ორივე ნიშნულობას თუ კი მეკითხება, ზოგჯერ ასე იგულისხმება და ყოველ შემთხვევაში ზოგიერთ წერტილში ასე არის. ანუ არა აქვს მნიშვნელობა რომელია ის მაქსიმუმ მინიმუმი, მისთვის ექსტრემუმია და თუ გეკითხება დაადგინეთ ეს ექსტრემუმი რომელია, მაშინ პოულობთ. ну მოდი ამ წიგნში როგორც გადავხედე, არსად არ არის ეგ დაადგინეთ და ყველგან იგულისხმება რომ მინიმუმი და მაქსიმუმი უნდა ვიყო. x ანუ ვიხილავთ ახლა x მეოთხე პლუს y მეორე თუ მეოთხე იყო. მეოთხე მოგხსნა. y მეოთხე. ეხლა ვადგენთ ლაგრანჟის ფუნქციას პირველობაში. ეს არის x-ზე, y-ზე და ლამდაზე დამოკიდებული და რა იყო ლაგრანჟის ფუნქცია fx-y-ს, ანუ ამ ფუნქციას დამატებული ლამდა გამრავლებული. აი ეს გამრავლებული fx-y-ზე და x + y უდრის 2-ს, ფაქტიურად აი ეს არის fx-y უდრის 0-ს. ამ პირობით როცა ვიხილავთ 2 უნდა გადმოიტანო და გრჩება რა x + y-ს - 2-ზე ლამდა. ხო? შევადგინეთ ლაგრანჟის ფუნქცია. უნდა განვიხილოთ ახლა სისტემა, რომ ლამდას x-ით წარმოებული იყოს 0, ლამდას კი არა და l-ის ლაგრანჟის ფუნქციის dl dy-ით უნდა იყოს 0 და კიდევ მესამე პირობა რა არის? fx-y უდრის 0-ს. აი ეს სამი პირობა გვჭირდება. ახლა x-ით წარმოებული, აბა, მიკარნახეთ, ეს არის 4x კუბი პლუს x-ით ყველა დანარჩენი ამოვარდება და დამრჩება ლამდა უდრის 0-ს. ხო? y-ით წარმოებული 4y კუბი პლუს ლამდა უდრის 0-ს და ბოლო განტოლება არის x + y-ს - 2 უდრის 0-ს. ანუ x კუბი უდრის - ლამდას მეოთხეც y, ანუ კუბური ფესვი ბარემ პირდაპირ დავწერე.